მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ხვდებით ისევ ერთმანეთს ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე: რა იქნება, რა მოხდება თუ. აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ 4 შეკითხვას. ეს ნაბიჯი, რომელიც გინდათ რომ გადადგათ. რა მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს გადადგამთ? რა მოხდება თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ და რა არ მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? აბა ვნახოთ. პირველი. ეს ნაბიჯი, რომელიც გინდათ რომ გადადგათ. როგორ ხედავს ამ ნაბიჯს? დარო. პირველი. მეორე. რა მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს გადადგამთ? მესამე. რა მოხდება თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, ანუ თუ თქვენ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? მესამე. და რა აღარ მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? პირველი ნახოთ, აბა რა საინტერესოა, ხო? ეს ნაბიჯი, რომელიც გინდათ რომ გადადგათ თქვენ. ეს ნაბიჯი არის თქვენი ბედნიერებისთვის, ხო? თქვენ გინდათ რომ თქვენ იყოთ ბედნიერი და იმიტომ გინდათ ამ ნაბიჯის გადადგმა. ნახეთ. აი. გინდათ, ვისარ უნდა ბედნიერება? თქვენც გინდათ რომ იყოთ ბედნიერი და თქვენ გონიათ რომ აი ეს ნაბიჯი, რომელსაც რო გადადგავთ, თქვენ მოგიტანს ბედნიერებას? კი ბატონო, და იყოს ასე. იქნებ თქვენ ისე ხარ დარწმუნებული, შინაგანი ხმა ის გეუბნება თქვენ რომ უნდა გადადგათ ეს ნაბიჯი. ნახოთ აბა. შემდეგ ვეკითხებით ახლა, განვაგრძოთ. მეორე. რა მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს გადადგამთ? რა მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს გადადგამთ? აქ ჩანს ილუზია, აქ ჩანს სიცარიელე. გაჩვენოთ? ეს პირველი. თქვენი სურვილი. მეორე. ილუზია. მე მინდა რომ თან ერთად გავარკვიოთ, იმიტომ არის კარგი ეს საჯარო გაშლები და იმიტომ არის კარგი ეს ვიდეო თვალით ყურება პირდაპირ. ილუზია, ეს არის რა, იცით, კოშკებს როაგებენ თავის ილუზიებში ადამიანები და რო გონიათ რომ ეს ნაბიჯი მიიყვანს აი იქ სადღაც სასწაულებში, სასწაული ბედნიერება დადგება ამ ნაბიჯის გადადგმით. კიდევ და კიდევ გეუბნებით, ღმერთმა ქნას რომ გაგიმართლოთ. მესამე. რა მოხდება თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ? რა მოხდება თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ? ნახოთ აბა. რა მოხდება? აქ ჩანს თქვენი სევდა. თითქოს თქვენს თავს ვერ აპატიებთ ამას, რომ აი როგორ თუ ეს არ გავაკეთე და მე რომ ეს არ გავაკეთე, იმიტომ მოხდა ის. გესმით? მე დააბრალებთ თქვენს თავს. მეოთხე. რა არ მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? რა არ მოხდება თუ თქვენ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? არც არაფერი არ მოხდება. თქვენ იმყოფებით ილუზიაში. თქვენ გონიათ რომ ეს თქვენი ნაბიჯი რაღაც კოშკებს აგიგებთ და რაღაც ქერის ორმოში აღმოჩნდებით, ან რაღაც ბედნიერებას ეწევით. იცით რა არის? ეს არის ტიპიური ილუზიაში ადამიანის ყოფნა. ილუზია ცუდი არ არის, ოცნება ცუდი არ არის. უფრო კარგი ვარიანტი უნდა შემოგთავაზოთ მე თქვენ. ილუზიებიდან გამოდით და მოდით ჩაანაცვლეთ ვიზუალიზაცია. აი ასე ჯობია. ვიზუალიზაციის პრინციპით იმოქმედეთ, ვიდრე ილუზიებში იყოთ. ვიზუალიზაცია კი ასე ხდება. თქვენი ნაბიჯის გადადგმაზე კი არ უნდა იფიქროთ, არამედ იმ უკვე ჩაფიქრებულზე, ჩაფიქრებულ სიტუაციაზე, რომელზედაც ფიქრობთ, რომ აი იმ სიტუაციაში უნდა აღმოჩნდეთ. იმ სიტუაციაში წარმოგიდგენიათ თქვენი თავი. მაგალითად, აი პირად საკითხებთან დაკავშირებთ კონკრეტულ პიროვნებასთან ერთად ერთ ოჯახად ყოფნა.
Anda daushat karierasan dakavshirebit tu pikrobt rames, karieris asruleba, tkveni finansuri gamarjveba, ai ragatsa ise bolo kadri, vizualizatsiis printsipit. Da ara otsneba da iluzia. Ase jobia. Kargit, nakhot aba. Nakhot es avihot da ganvavtsot ekhla es tema. Ra ikneba. Ra ikneba. Isegi es tkveni nabiji aris iluzia. Გამოდით ამ ილუზიიდან და სინამდვილეში ვნახოთ რა იქნება. Რა მოდის თქვენკენ მომავლიდან სინამდვილეში. Სამყარო რას გიმზადებთ თქვენ მომავლიდან ნახოთ აბა. Რას გიმზადებთ თქვენ სამყარო მომავლიდან. Იმისათვის რომ თქვენი კარგი ბედნიერი მომავალი მოიახლოვოთ, ამისათვის საჭიროა ჯერ თქვენ თვითონ მოძლიერდეთ, თქვენ იმ სიტუაციაში, სადაც თქვენ იმყოფებით, ის სიტუაცია გააჯანსაღოთ, როგორ? Პოზიტივით. მეტი პოზიტივით, რასაც ბედი დარგუნებთ, ის გაალამაზეთ. ის გააბედნიერეთ. ნათქვამიც არის ბედმა გარგუნათ ლიმონი, გააკეთეთ მისგან ლიმონათი. Რადომაც არა. Კინო გავბოროტდებით და კინო გავბრაზდებით ჩვენს ბედზე. Არამედ რასაც ბედი გარგუნებს, ის გავალამაზოთ, ის განვავითაროთ, ის გავამრავალფეროვნოთ. ადამიანს ნიჭი ეძლევა ამისი გონება, აზროვნება, კრეატიულობა. Უბრალოდ უნდა იყოს რწმენა ხალისი ცხოვრების, რომ უკეთესი მომავალი გექნებათ. აი ეს, უკეთესი მომავლის იმედით უნდა გადადგათ ყოველი დღის ნაბიჯი, ყოველი ნაბიჯი უკეთესისკენ, უკეთესი მომავლისკენ. დღეს არ გწყალობთ ბედი? მომავალი იქნება კარგი. მომავალი იქნება კარგი, რა თქმა უნდა. ვახსენე კიდევაც და ამოვიდა კიდევაც ეს არგანი. მომავალი, თქვენი მომავალი იქნება ასეთი. შეიძლება ზუსტად ოცნება, ის ოცნება არ აგისრულდეთ, რასაც თქვენ ოცნებობთ, მაგრამ სამყარო სხვანაირად მოგიყვანთ თქვენ, მოგიახლოებთ რაღაცა ბედნიერებას, აი ეს ბედნიერება აქ არის. სხვა მხრიდან შემოდის ბედნიერება. ისეთი მხრიდან, რომელსაც თქვენ ჯერ ვერ აცნობიერებთ, არ იცით ჯერ. არა და მოვა. თქვენ რაღაცას იმსახურებთ. დიდ ბედნიერებას. აი ნახეთ. ღვთისმადლი. ნამდვილი ღვთისმადლი, რომელიც გიახლოვდებათ თქვენ. ეს არ იქნება მუდმივი. ეს იქნება ერთჯერადი, ძალიან დიდი ღვთისმადლი, დიდი საჩუქარი ბონუსებივით. და ეს უკვე თქვენ უნდა განავითაროთ მერე. ჭკვიანურად უნდა მიიღოთ. მადლიერება უნდა გამოხატოთ სამყაროს წინაშე. სამყაროს მიმართ და დანარჩენი უკვე თქვენიცით, როგორ გამოიყენებთ აი ამ შანსს. ასე რომ ვთქვათ, თქვენ გამზადებული არ გეძლევათ ცხოვრება. უნდა თქვენ თვითონ იაქტიუროთ, თქვენ თვითონ უნდა მოიპოვოთ, აი რაღაც გაქვთ შანსები, პერსპექტივა არის ეს. პერსპექტივა არის, რომ აი ეს შანსი მოვიდეს თქვენთან. Და ვნახოთ ახლა ბოლო სამი არკანი, რას გვეტყვის. ბედნიერი სამი არკანი. თქვენ ელოდებით რაღაც კარგ მომავალს. კარგი მომავალი იქნება, მაგრამ არც ისე მალე, როგორც თქვენ გინდათ. ნუჩქარობთ, ნუჩქარობთ. თანმიმდევრულად მიყევით, რიგითობა დაიცავით. ამ ეტაპზე რა უნდა გააკეთოთ? პირველ რიგში ის გააკეთეთ. გესმით? ამ ეტაპზე, რაც მოგეთხოვებათ, პირველ რიგში ის გააკეთეთ. თქვენ ნუ ცდილობთ, რომ რაღაცა გადაახტეთ რაღაც მოვლენებს. ნუ ცდილობთ. მიყევით ცხოვრების დინებას და ყველაფერი იქნება. აი თქვენი მოლოდინი ჩანს. თქვენი მოლოდინი კეთილდღეობისკენ. აი თქვენი მოლოდინი ჩანს, რომელიც ასრულდება, ცისკრის ვარსკვლავი, რომელიც აუცილებლად შესრულდება თქვენთვის. აი ნახეთ თქვენ, როგორც მონეტების დედოფალი ისე ამოხვედით, გამარჯვებული. ოჯახის ქალი, ოჯახის დედა. ეს შეიძლება იყოს მამაკაცებისთვისაც ეს გაშლა.
ეს არ არის აუცილებელი რომ იყოს მაინც და მაინც ქალი. შეიძლება იყოს მამაკაციც რაღაცა გამარჯვებული. აი ამ რაღაცა თავის ბედის ხაზზე, ბედის გზაზე. ასე რომ მე მგონი მივხვდით ხომ, საითაც მიდის საუბარი. თქვენ უნდა გამოხვიდეთ ოცნებიდან და ილუზიებიდან და გონივრულად, გონივრულად უნდა მიყვეთ და რიგითობით უნდა მიყვეთ თქვენს გზას. თქვენი კურსი, თქვენი კურსი, თუ ეს კურსი არ გაგმაყოფილებთ თქვენი ცხოვრებისული რაღაცა ბედის ხაზი, მაშინ ეს თქვენ რადიკალურად უნდა შეცვალოთ. გესმით? უნდა შეცვალოთ თქვენი მოქმედებით, თქვენი აზროვნებით, თქვენი ინტუიციით. რაც არ მოგწონთ, ის შეცვალეთ. თქვენს ხელშია მომავალი. რატომაც არა, შეცვალეთ. ვინ გიშლით ხელს? რაც თქვენზეა დამოკიდებული, გააკეთეთ ყველაფერი. უგონდათ ნუ იზარმაცებთ და ილუზიიდან გამოდით. მორჩა, ყველაფერი კარგად იქნება. სტაგნაციიდან გამოდით, იმოქმედეთ, იმოძრავეთ. და არ დააყოვნებს ბედიც და შეიცვლება თქვენი ბედი უკეთესობისკენ. როცა ცდილობს ადამიანი, ის ცვლის კიდევაც თავის ბედს. აბა როგორ გინდათ? უნდა ვეცადოთ ჩვენი ბედის შეცვლას. აი ნახეთ, წარსულში მიდის ყველაფერი უსიამოვნება თქვენთვის. წარსულში გადადის. გამოწვევა, გამოწვევა არის ის, რომ გამოხვიდეთ სტაგნაციის მდგომარეობიდან, გამოხვიდეთ თქვენი რაღაცა დამძიმებული ფიქრებიდან. რაც გიშლიდათ ხელს, ეს იყო ფიქრი მამაკაცზე, შეიძლება რაღაცა სიტუაციაზედაც, ან მამაკაცი, ან შეიძლება სიტუაცია, რომელიც გიშლიდათ აქამდე ხელს, როგორც შემაბრკოლებელია ისე. თქვენი ემოციები ჩანს და აქ ჩანს თქვენს ემოციებზე გამარჯვება. თასების დედოფალი ჩანს. არის გზადაგზა ადამიანი, კი ბატონო, ადამიანები, ან ადამიანი, რომლებიც რაღაცა დაბრკოლებას ავით. მე რა? ყველას ყავს ესეთი ადამიანები და ესეთი სიტუაციები, რომ გზადაგზა არის რაღაცა დაბრკოლება. ჩვენ ამ დაბრკოლებებზე, ჩვენ ამ განსაცდელებზე ვითარდებით, ვიზრდებით სულიერად, მენტალურად. აი მატერიალური კმაყოფილება მოდის, ღვთისფარველობა, სამყაროს თანადგომა. აი ნახეთ. ღვთისფარველობა, სამყაროს თანადგომა. აი აქ ჩანს ორი საკითხი, რომელიც ჯერ თქვენთვის დაფარულია და არ არის ჯერ ცნობილი. და აუცილებლად იქნება ეს მომავალში თქვენთვის ნათელი და ცნობილი. და რა არის ის ორი რაღაცა, ვნახოთ, შევეკითხოთ. რა არის ის ორი რაღაცა? ის ორი რაღაცა, ნახეთ, დაფარული, წყალქვეშა დინებებში ამოვიდა. აი, ბედნიერება, ტრიუმფალური სვლა. შემოკარგო, თქვენ გელოდება ტრიუმფალური სვლა. თუ გაითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციას, თუ თქვენ გამოხვალთ მაგ სტაგნაციიდან, თუ უმოქმედობიდან გამოხვალთ, დაიძრებით, იაქტიურებთ, იმოძრავებთ, მიდექით, მოდექით, გააქტიურდით, ეძებეთ გამოსავალი, ეძებეთ. ეძებეთ, იმიტომ რომ სამყარო თქვენს მხარეს არის. სამყარო მოგცათ ორი ხელი, ორი ფეხი, აზროვნება, ნიჭი, მხედველობა, სმენა, უნარჩვევები. თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ აი ეს განხორციელდეს თქვენ ცხოვრებაში. ტრიუმფალური სვლა, გამარჯვებული სვლა, მიღწევა, მიზნების. ოცნებები არ გინდათ, გამოდით ოცნებიდან. რამდენადაც ოცნება არ ამართლებს. რეალურ საქმეზე გადადით. აი ესეთი იყო თქვენთვის დაროს გაშლა ასე თემაზე. რა იქნება? აი ეს იქნება თქვენი ნაბიჯები. კი ბატონო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემო, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ
დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგატყოფნას, ბედნიერ მომავალს და აი ასეთ ტრიუმფალურ სვლას გამარჯვებულ გზაზე. აი ესეც. მომავალ შეხვედრამდე.